Es ist Oriuli Katrebi, Romlevitz legendarulim Tamsulelis, Michael Khergianis, Tschorebis, Sarisko, da Sachipatoxas, Asachavs, Regisorma, Otar Gurgenidzem, Atesra Samut Darwatzels Kataiho, Sportis Damsa Hurebuli, da Sertashorizo Klassis Ostati, Sakartulos Damsa Hurebulim Tsortneli, Dambrawalksis Championi, Alpinism Sadakl Dezit Sotsuashi, Daba Mestiashi, Atesra Sotza Torvets Ostaibata, Missimama Besarion, Khergianis Sabchotak of Shirshi, Eltertip Iruli, da Snobilim Tamsuleliho, Romulmats Atesra Sotza Chudmet. Tawis Masa da Biza Sultan Ertad, Zorwali Ushbadalashkra. Mat Karemotsuashi Gazardil Michael Khergians, Irwalitz Armat Ebat Hotmetit Risasak Shirko, Tamini Hop Irwali Samker Tenishanit Sahot Odebit, Sabjotaka Shiris Irwali Kategori Salpinisti, Shamdek Stalam Tamsrol Instructor Taskola Shiganakso, Romulmats Missi Archevani Sabolo Gansasra. Legendaruli Sportsman is Dava Debidan Otmotit Elikavita, Justici Saministros Eronuli Arkevi, Alpinistis Expeditia Bisam Sahol, Braval Unikalur Masa. Заинтересовал Ганса Котробит из документа Бюро Мальцехеба, а мы с Могуатой Обас, Рогорт Самашвелло, Джгупис, Хемцхуанелис, Мушаобас. Амаве дроз титулам документор пинши, да пиксире Булярис, Михаил Хергианис, из уникалури, альпинистури, Михтеве, Бюро Мальцехеба, Тиенадзи Девдамис биографиас. Чем ты стал ямиш шоловани, аром, астич, номбели альпинист, из документа Бюкос, Сазгодой Бюстрис, Партот Хелмисату, Домида, Хуала, Ичномдес, Нисхуала, Тарматепес. Кино документа бизган опилебаши документури филмеби Михаил Хергиани, Клдис Вебхуй, телефилмеби студиис филми Гамарджоба Миша, режиссер Тенгиз Нозадзис филми Михаил Хергиани, та амаве сахалц одебит атасхрас отхмузда эрцалс гадагебули Резо Табукашвелис намушевари инахеба. Асевия Потома Салац Ромелиц Алпинистис цхоуребаса да могвац эобастан эртад миси оджахис цевребис кадребсац асахалс. Ძალიან ცნობილი პიროვნება და შეიძლება ითქვას ქართული ალპინიზმის ფუძემდებელი იყო. Ძალიან ბევრი ექსპედიციაში საბჭოთა კავშირის რამოდენიმე გზის ჩემპიონი იყო. Გარდა ექსპედიციებისა, მას ძალიან ბევრ სამაშველო ოპერაციაში აქვს მიღებული მონაწილეობა და დამწყები ალპინისტების გადარჩენაში და ეს ყველა მასალები, დოკუმენტური კინო მასალები არის ასახული ამ ფილმებში. Да, არის ხუთი დოკუმენტური ფილმი, რომელსაც ჩვენ ვინახავთ. Გვაქვს ამ ფილმების ელექტრონული ვერსიები და ძალიან ხშირად ითხოვს მკვლევარი და ინტერესებული პირი, რომ სპორტის მოყვარული ამ ფილმებს მოდიან ჩვენთან ნახულობენ და არის ძალიან ძვირფასი კოლექცია ბატონ მიხეილ ხერგიანის. Министрთა საბჭოს სპორტისა და ფიზკულტურის კომიტეტის ფონჩიკი ლეგენდარული სპორტსმენის პირადი საქმეა დაცული. მასში ალპინისტის ხელით დაწერილი ავტობიოგრაფიები, დახასიათებები და სამაშველო ჯგუფის ხელმძღვანელობასთან დაკავშირებული საქმიანობის ამსახველი მასალებია თავმოყრილი. Пират сакмеше არის მისი პერსონალური დახასიათებები, კადრების აღრიცხვის ფურცლები და მისი ხელი დაწერილი ავტობიოგრაფია. Ასევე ამავე ფონდში დაცული არის საქართველოს თასოთა ფედერაციის ხდომის ოქრები, სადაც რამდენიმე ხდომის ოქში არის მიხეილ ხერგიანის გამოსვლის ჩანაწერები. Ერთ-ერთ გამოსვლაზე იგი საუბრობს უშბაზე სამთრის ასვლის ექსპედიციის ჩატარების შესახებ. Კლდეზე ცოცვის უბადლო ოსტატმა საკუთარი ქვეყნის სახელი მის ფარგლებს გარეთ არაერთხელ გაიტანა. დიდი პოპულარობით სარგებლობდა როგორც საბჭოთა, ისე უცხოეთის მთამსვლელთა შორის. Და მთაში სამაშველო ექსპედიციების შედეგად მრავალი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. ინგლისის დედოფალმა კი მას კლდის ვეფხვის საპატიო წოდება მიანიჭა. ალპინისტი 1969 წლის ივლისში იტალიაში, ჩივეტას მასივის მწვერვალ, სუალტოს დაპყრობის დროს ტრაგიკულად დაიღუპა. Მისი ავტობიოგრაფია და დოკუმენტური მასალები, როგორც ამ მიმდინარეობით დაინტერესებული სპორტსმენებისთვის, ასე მკვლევარებისთვისაც ყოველთვის დიდ ყურადღებას იპყრობს. Სწორედ ამიტომ არქივის თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით მისი ელექტრონული ვერსიაც ხელმისაწვდომია.